მოგესალმებით პატივცემულ ტელემაყურებლებო. მე გახლავართ სამების საკათედრო ტაძრის მთავარდიაკვანი დემეტრე დავითაშვილი. დღეიდან ჩვენ ვიწყებთ გადაცემათა ციკლს სახელწოდებით „მეგობრად ღვთისა“. ჩვენი გადაცემები სავარაუდოდ ალბათ ეთერში იქნება ორ კვირაში ერთხელ და ჩვენ ყოველთვის გვეყოლება სტუდიაში ჩვენი სემინარიისა და აკადემიის სტუდენტები, რადგანაც მე ასევე გახლავართ ლიტურგიკისა და სამოძღვრო ღვთისმეტყველების კათედრის გამგე და გვაქვს ესეთი ცოცხალი ურთიერთობა ჩვენი სასწავლებლის სტუდენტებთან. და ჩვენი სტუმრები, ჩვენი განაცემის სტუმრები არიან სემინარიის მესამე კურსის სტუდენტები, ჩვენი მეგობრები ნოდარ ბარათაშვილი, ვლადიმერ მიქაძე, თამაზ ჯიქურაშვილი და ვახტანგ გურგენიძე. ჩვენ დღეს შევესწრებით ვისაუბროთ ჩვენმა მეგობრებმა მოამზადეს შეკითხვები, გარკვეული სახის შეკითხვები. ფაქტიურად ჩვენი გადაცემა იქნება თითქმის აგებული ყოველთვის ჩვენი სტუდენტების შეკითხვებზე, მათ მიერ ასე ვთქვათ შემოთავაზებულ შეკითხვებზე იქნება და მიეცემა ასეთი ლექციის სახე, შეიძლება ასე ვთქვას. დღეს მათ გამოთქვეს სული, რომ ვისაუბროთ საღვთო ლიტურგიის შესახებ, არა, რადგანაც ეს ჩვენი პირველი გადაცემა და ჩვენი სპეციალობაც სწორედ საღვთო ლიტურგია, ამიტომ ასეთი სრული მათ გამოთქვეს. სიტყვას თქვენ გაძლევთ ალბათ. რა უფრო მეტად პირველი კითხვით მოგმართავთ, ანუ ლიტურგიკა თვითონ საიდან მომდინარეობს? ლიტურგია ეს სიტყვა, ლიტურგია თუ ლიტურგიკა? ლიტურგია ალბათ. ლიტურგია ეტიმოლოგია და წარმომავლობა საიდან აქვს? ხო, ლიტურგია თვითონ ბერძნული წარმომავლობის სიტყვა, ისე როგორც სხვა ყველა დანარჩენი სიტყვები ეკლესიაში. ძალიან იცით თქვენ, რომ უმეტესობა სიტყვები უცხო სიტყვები რაც გამოიყენება როგორც ღვთისმეტყველებაში, ისე თვითონ საღვთო ლიტურგიაში ყოველთვის არის ხოლმე ბერძნული წარმომავლობის. ნუ შეიძლება რამდენიმე სხვა ლათინური გამოერიოს, მაგრამ უმეტესად არის ხოლმე ბერძნული. და თვითონ სიტყვა ლიტურგია ნიშნავს საზოგადო მსახურებას, მსახურებას, რომელშიც ყველა ერთად არიან ჩართულები, როგორც სამღვდელოება, ისე საერო დასი, და ყველა ერთად ადიდებენ ღმერთს. ეს არის ლიტურგიის მთელი არსი. თავი დასაბამს ლიტურგია, საღვთო ლიტურგია, რა თქმა უნდა, იღებს ჩვენს მაცხოვართან ერთად, იესო ქრისტესთან ერთად. თუმცა მანამდე ლიტურგიის წინასახები, რა თქმა უნდა, არსებობდა. იყო ძველი ათქმისეული საზოგადო მსახურება, ეს ლიტურგია არ იყო, რა თქმა უნდა, იქ იყო უფრო ძირითადად აგებული იყო მსხვერპლშეწირვაზე, წირვაზე ამას თქვენ სწავლობთ ძველი ათქმის წმინდა წერილის საგანსროდესაც გადიხართ. და ახალმა თქმა მთლიანად შეცვალა, რადიკალურად შეცვალა, შეიძლება ითქვას ეს წესი, როგორც ღვთისმეტყველებისა, ისე საღვთო საზოგადო მსახურებისა. თუ კი დაუშვათ ძველი ათქმის ეკლესიაში აუცილებელი იყო, რომ შეწირული იყო სისხლიანი მსხვერპლი და ძირითადად ფაქტიურად სისხლიანი მსხვერპლის შეწირვაზე იყო ყველაფერი აგებული, ახალმა თქმა მთლიანად რადიკალურად შეცვალა და მთელი ფუძე და საფუძველი მსხვერპლშეწირვისა არის უსისხლო მსხვერპლი, რაზეც ფაქტიურად დავით წინასწარმეტყველმა იწინასწარმეტყველა თავის ფსალმონში, რომელსაც ყველა ჩვენი მაყურებელი და თქვენ თვითონ თქვენთანგანი, როდესაც დილის ლოცვებს ლოცულობთ 51 ფსალმოს ამბობთ, იქ ითქმება, რა, მსხვერპლი ღვთისა, სული შემოსული, გული შემოსული და დამდაბლებული ღმერთთან არა შეურაცხყოფს. კარი ლაპარაკი სწორედ ეს არის უსისხლო მსხვერპლი, სადაც მთელი გულით იძლევი ღვთის წინაშე შენს, ეს იქნება აღსარება, იქნება ეს იქნება რამე სიკეთის კეთება თუ ასე შემდეგ. და ყველაზე დიდი სიკეთე, რა თქმა უნდა, არის ისევ და ისევ აი ეს საზოგადო მსახურება და ეს სისხლიანი მსხვერპლი, რომელიც ძველი ათქმისთვის იყო დამახასიათებელი, ფაქტიურად ახალ ათქმაში გადმოვიდა. იგი თუ ზვარაკი იყო შესაწირავი, რომელიც უნდა დაკლულიყო და მისი სისხლი უნდა მყურებულიყო ტაძრის გარშემო და თვითონ მათზე, ვინც იყო შემწირველი და შემდეგ უნდა დაწყულიყო მთლიანად, ახალი ათქმის წერილიდან მოყოლებული უკვე დღე მაკამომდე არის, რა, უსისხლო მსხვერპლი არის ღვინო და პური, არა, რომელიც შეიწირება და გარდაიქცევა
ყველაზე დიდ სიწმინდეთ მაცხოვრის უცნელ ხორცთან და პატიოსთან სისხლად. აი მამაო, ჩაგეძიებით, ჩვენ ეკითხო გქონდა ძველახთმასთან, ძველახთმასთან დაკავშირებით. აი ვისაუბრეთ ახლა განსხვავებებზე ძირითად შემთხვევაში, მაგრამ ქრისტიანობა მაიღო მაინც ძველახთმისგან ძალიან ბევრი. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ახალათქმისეული საღვთომსახურება მთლიანად აგებული არის სინაგოგურ მსახურებაზე. ამას ძალიან კარგად აღწერს ხოთაშორის ჩვენ სალექციო კურსში არა გვაქვს კვიპრიანე კერნის წიგნი ევქარისტია, სადაც კვიპრიანე კერნი ფაქტიურად განიხილავს თუ როგორ ლაკონურად განიხილავს თუ როგორ არის აგებული მთელი ახალი ათქმისეული საღვთომსახურება იმ ძველ სინაგოგურ მსახურებაზე, რისი თანამონაწილეებით იყვნენ მოციქულები, რა თქმა უნდა, და თავადუფალი იესო ქრისტე. ამის გარეშე არ არსებობს, არ შეიძლება ისე როგორც ახალი აღთქმა არ მოსულა არსაიდან და ეს დაფუძნებული, რა თქმა უნდა, დაფუძნებული არის ძველ აღთქმაზე მთლიანად. ასეთი გამოთქმაც კი არსებობს, რომ ახალი აღთქმა ძველში დაფარული და ძველი აღთქმა ახალში განცხადებული. ანუ ის რაც დაფარული იყო და რაც არ ვიცოდით, ძველი აღთქმის ძალიან ბევრ წიგნს როდესაც ვკითხულობ, შეიძლება მკითხველს გაუჩნდეს ძალიან ბევრი წინააღმდეგობა, თუ რატომ ავალებს მერტი ამას, ამა თუ იმ წინასწარმეტყველს, ამა თუ იმ მეფეს, ამა თუ იმ რომელიმე გმირს, ასე ვთქვათ, ძველი აღთქმისეულს. დიახ, და ახალი აღთქმაში მთლიანად ცხადდება თავადუფალი განმარტავს ძალიან შედად მოციქულებთან საუბრებში და იგავებით, და შემდეგ უკვე მოციქულები, როდესაც თავის კათოლიკე და კონკრეტულ ეპისტოლეებს როდესაც ხსნიან, პავლე მოციქული და დანარჩენი მოციქულები. კიდევ აი რამდენიმე კვირაში დიდი მარხვა დაიწყება და როგორც ვიცით, დიდ მარხვაში ფაქტურად სამზადისი გვაქვს ახლა რა გასული კვირა. დიახ, პირველ შეწირულის ლიტურგია აღესრულება და ამ ლიტურგიაზე თუ შეიძლება როგორ მოდი შევასწოროთ, არასწორი გამოთქმა პირველ შეწირულის ლიტურგია, სწორია პირველ შეწირული ლიტურგია. ეს არის ლიტურგია, რომელიც უკვე შეიწირა. პირველ ნიშნავს უკვე ის, რაც უკვე მოხდა, რაც უკვე იყო. პირველ შეწირული ლიტურგია, რომელიც აღესრულება დიდ მარხვაში, ხო, მხოლოდ დიდ მარხვაში აღესრულება. სხვა დროს პირველ შეწირული მსახურება არ აღესრულება. როგორც წესი, დიდი მარხვის 4 შაბათს და პარასკევს აღესრულება. და ფორმითაც განსხვავდება. ფორმითაც აბსოლუტურად განსხვავდება. სულ სხვა სტრუქტურა, მხოლოდ დანიშნულება რა აქვს, ან რომელი საუკუნიდან იღებს სათავეს? პირველ შეწირული ლიტურგია ძალიან ესეთი ძველია, შეიძლება ასე ითქვას, და ყველა მოციქულის ესეც არსებობდა. ჩვენ რომელსაც გამოვიყენებთ, ეს არის გრიგორი დიოლოგოსი, რომელიც იყო რომის პაპი, და მის მიერ აღწერილია ეს განახლების, ქართულად მეორე ეწოდება ასე კიდე, განახლების, ძღვენის განახლების. ანუ რა ხდება ამ ლიტურგიაზე? კვირა დღეს აუცილებლად მზადდება რამდენიმე ტარიგი, როგორც იმ დღისათვის, რომელ დღესაც ტარიგი მაყურებელს აუხსნა, თუ მაყურებელმა ეს არის ის, რომ საღვთო ლიტურგიისათვის გამოიყენება ხუთის ეპისკვერი. ხუთის ეპისკვერიდან ერთ-ერთი ეპისკვერიდან ამოიჭრება ოთხკუთხედად, ასე ვთქვათ, აი ჩვენ სამწუხაროდ თვალსაჩინოება აქ არ გაგვეჩნია, თორე შეიძლება ერთხელ როდესმე მოვიტანოთ კიდე თვალსაჩინოება და ეს გაჩვენოთ. ამოიჭრება ესეთი ოთხკუთხედის ზომის მცირე, როგორც პატარა კუბიკი, ასე ვთქვათ, ჯვრის ფორმა, ჯვარი, რომელზეც არის, რომელზეც ჯვარია გამოსახული. დიახ, დიდი მადლობა. ანუ იქიდან ამოიჭრება პატარა ესეთი ოთხკუთხედი პური, რომელიც გარკვეული ლოცვების შემდეგ, წმინდა ევქარისტიული კანონი ქვია ამას, გარკვეული ლოცვების შემდეგ გარდაიქცევა მაცხოვრის უხსნელ ხორცად, რითიც ხდება თითოეული ჩვენთაგანის ზიარება, როგორც სამღვდელო დასისა, ისე საერო დასისა. და აი ასეთი ტარიგები, ამას ტარიგი ეწოდება. ტარიგი ძველ ქართულად არის კრავს ნიშნავს, ანუ თავად უფალ იესო ქრისტეს. და აი ასეთი ტარიგები, როგორც კვირა დღისათვის, რომელთაც უნდა ვეზიაროთ იმ დღეს, ასევე ამოიყვანება სეპისკვერიდან იმ რაოდენობის პირველ შეწირული ლიტურგიაც არის დაგეგმილი წინამძღვრის ან მღვდელმთავრის მიერ ამა თუ იმ ეკლესიაში. შეიძლება არ იყოს კვირის განმავლობაში პირველ შეწირული ლიტურგია. შეიძლება საერთოდ არის ხოლმე 4 შაბათს და
Paraskevs, ეს ორი დღე არის განსაკუთრებული დღეები, სადაც მოგვეხსენება არ არის, მოგვეხსენებათ, რომ ჩვეულებრივი, როდესაც ხსნილია, მაშინ ოთხშაბათი და პარასკევი აუცილებლად მარხვა, იმიტომ რომ ერთ დღეს ვიხსენებთ იუდას მიერ მაცხოვრის გაცემას, მეორე დღეს ვიხსენებთ მაცხოვრის წმინდა ნებას, როცა ჯვარზე გაეკრა და ჯვარზე აღესრულა. და აი ამ დღეებში ხოლო თუ იქნება წინამძღვრის ლოცვა კურთხევა და წინამძღვრის სურვილია მღვდელმთავრის ლოცვა კურთხევა, მაშინ შეიძლება უფრო ორზე უფრო მეტი წაგასულოს. მაგალითად, ჩვენთან სამების საკათედრო ტაძარში ყოველდღიური წირვები არის პირველ შეწირვას, ეს მისი უწმინდესობა, ასე განკარგა უკვე მესამე წელია და წელსაც უსათოდ იქნება პირველ შეწირული ლიტურგიები ყოველდღიური. წინასწარ გამზადებული, ანუ ტარიგი აღარ ხდება შეწირვა. აა შეწირვა აღარ ხდება, ის უკვე შეწირული იწირება კვირა დღეს აი ამ წირვაზე ზუსტად. უშუალოდ ამოღების დროს არა, უშუალოდ ევქარისტიული კანონის დროს. ამოღების დროს ის არის ჩვეულებრივი წინა დაგების პური, რომელიც მიგვავს ხელ შეწირვისათვის, როცა იწყება წმინდა ევქარისტიული კანონი. ხოლო როდესაც უკვე შესრულდება ძღვენის კურთხევა, ერთი პურის ნაცვლად იკურთხება ის დანარჩენი სხვა რამდენი ტარიგიც არის, იმდენივე იკურთხება და ხდება მისი უკვე შენახვა. პატს საგანგებო ესეთი ჭურჭელი არის, შეიძლება იყოს მინი, შეიძლება იყოს ვერცხლის, არ აქვს ამათ მნიშვნელობა, ინახება ამ საგანგებო ჭურჭელში და შემდეგ ხდება მისი განახლება. აი ამ პირველ შეწირულ ლიტურგიაზე ზუსტად, რომელიც თქვენ ახსენეთ, აი ამაზე უკვე ხდება მისი განახლება, ანუ ამოყვანება ამ სანაწილიდან, სადაც ინახება, დასვენება ფეშხუმზე და შემდეგ უკვე ბოლოს, როდესაც დამცრულდება სულ ყველაფერი. სტრუქტურულად თუ შევხედავთ, სტრუქტურულად ეხლა მაყურებლისთვის შეიძლება და ტაძარში მდგომითვის, ვინც ახალი მოსულია, შეიძლება რთული იყოს დიაგნოზი აღქმა თუ რას ესწრება, იმიტომ რომ სტრუქტურულად გავს მთლიანად მწუხრს. წუხრის მსახურების ასეთი მსახურების სტილი, იმიტომ არის, რომ წირვა ზეიმურობასთან, ზეიმთან ასოცირდება და დიდ მარხვაში მაინც ზეიმურობას მოკლებულია, რა თქმა უნდა. მდიახ, მართალი ბრძანდების ზეიმურობას მოკლებულია და გარდა ამისა, ძველ პერიოდში, როდესაც აი პირველ შეწირული ლიტურგიები ტარდებოდა, რითვისაც დადგინდა ფაქტიურად, ეს იყო ის, რომ შუა დიდმარხვაში მაინც ადამიანი მოკლებული იყო იმ სიხარულს, რასაც ქვია ყოველდღიური ლიტურგია და შუაკვირაში ვიღაცას უნდოდა ხოლმე ზიარება. ამისათვის ისინი იკრიბებოდნენ ერთად და სრულდებოდა ხოლმე საღამოს. თითი ზოგი სამსახურში იყო, ზოგი რაღაც საქმეს ასრულებდა საზოგადოს და საღამოს უკვე იკრიბებოდნენ ხოლმე სწორედ იმისთვის, რომ უკვე მერტია დიდებინა. დიახ. გარდა გრიგოლ დიოლოგოსისა, რამდენი სახის ლიტურგია არსებობს და რა განსხვავება მათ შორის? დია, გრიგორ დიოლოგოსის ლიტურგია, როგორც აღნიშნეთ, წეღან ტარდება მხოლოდ და მხოლოდ დიდი მარხვის მსახურების დროს. სხვა დროს მისი ჩატარება კატეგორიულად არ შეიძლება, არავითარ შემთხვევაში. და გვაქვს ასევე ორი სახის საღვთო ლიტურგიას არის. წმინდა ივანე ოქროპირის ლიტურგია, რომელიც ყოველდღიურად აღესრულება, გარდა ისე ვამბობ, გარდა დიდი მარხვისა, და წმინდა ბასილი დიდის ლიტურგია, რომელიც წელიწადში სულ აღესრულება 10 ჯერ. ეს არის დიდი მარხვის კვირა დღეები, ასევე თვითონ ბასილი დიდის ხსენების დღეს, ეს არის 14 იანვარი. არა, 14 იანვარი ეს ძველი სტილით და თომას, ანუ და ეს არის 2 იანვარი. დაპატრით 1 იანვარი, რომელიც ახალი კალენდრით გვაქვს 14, როგორც აი ძველი ახალი წელი და ახალი წელი ანალოგიური რაღაც არის, აი ძველით ახალ წელს აღნიშნავს ზუსტად არის ბასილი დიდის ხსენების დღე და ამ დღეს არის აუცილებლად ბასილი დიდის წირვა. შესაძლოა მინდა გითხრათ, რომ აი დასავლეთისთვის დამახასიათებელია, ხა ცოტა უნდა უკან დავიხიოთ ახალი წლისკენ და ვამბობთ სანტა კლაუსი არა, წმინდა ნიკოლოზი არის, რომელიც არის მათი ახალი წლის მფარველი და ჩვენთან აღმოსავლეთში ყოველთვის იყო ბასილი და აი ქართლში, საქართველოს ზოგიერთ რეგიონში ძალიან ბევრგან საახალწლო დაცხობდნენ ხოლმე ბასილას, თონეში აგროვდნენ ხოლმე და ჩიჩილაკი, რომელიც იძგმება ხოლმე ახალწელს ყველა ოჯახში, ამას ეძახიან ბასილის წვერებს და წმინდა ბასილი დიდი ითვლებოდა მომავალი წლის მფარველად და მომავალი სიხარულე მაკურთხევლად. აი ბასილი დიდის წირვა და ასევე ივანე ოქროპირის წირვა, ესენი
ასეთი სხვაობა მათ შორის ვიზუალური, როგორც პირველ შეწირულსა და ამ ორ ლიტურგიას შორის, ასეთი ნამდვილად არ არის. წირვას ვინც ესწრება, თუ არ იცის მან რა წირვას ესწრება, შეიძლება ვერც მიხვდეს და ვერ გაარჩიოს. თუმცა მახვილიყური მიხვდება, რომ როდესაც არის იქ წმინდა ევქარისტიული კანონის დროს იოანე ქროპირის ლიტურგიაში ვამბობთ: მიიღე და სჭამეთ, ესე არს პურის მოსატეხილი, ესე არს ხორცი ჩემი, თქვენთვის განტეხილი მოსატოებულად სოდვათა. და ბასილიდის წირვაში ცოტა ემატება წინ სიტყვები: მისცა წმინდათათვის და მოციქულთა და მოწაფეთა მეტყველმან, მიიღე და სჭამეთ, ესე არს ხორცი ჩემი და ასე შემდეგ. ასევე სისხლძეს. თვითონ მღვდელი რა თქმა უნდა როცა კითხულობს, ხვდება, იმიტომ რომ ბასილიდის წირვაში უფრო გაცილებით სხვა ლოცვები იკითხება, საიდუმლო ლოცვები უფრო დიდია. საერთოდ ამბობენ ახლა მეცნიერები, მკვლევარები, ვინც არ ნამბობენ, რომ თავდაპირველად იყო ბასილიდის წირვა, რომელიც შემდეგ იოანე ოქროპირმა ცოტა უფრო გაამარტივა და უფრო მეტად ესეთი გახადა, უფრო სხარტი გახადა. მაგრამ შინაარსობრივად ბასილიდის წირვა მე თვითონ სამწუხაროდ მგვდელი არ ვარ, არ მოხს ეს წყალობა ღვთისამოცემული, მაგრამ სამდელოებისგან ვიცი, რომ გაცილებით უფრო სასიამოვნოა, უფრო სასურველია, უფრო საზეიმოა შინაგანად ბასილიდის წირვა. იმდენად ლამაზი ლოცვები თქვენ თუ არ დაგეზარებათ, როგორც სტუდენტებს გავთ იმის უფლება, რომ გადახედოთ წმინდა ბასილიდის წირვას, გადაათვალიეროთ საერთო კონდაქში აი ეს საიდუმლო ლოცვები და რამხელა სიამონებას მიიღებთ. ისეთი სიღრმე არის იქ აღწერილი ბასილიდის წირვის დროს, აი როდესაც ამას კითხულობთ. ძალიან დიდი სიხარული აქვს ამ მას. მამაო, ახლა ჩვენ წირვას შევეხეთ და პირველ ქრისტიანთა შორის როგორ აღევლინებოდა? ანუ როგორ სრულდებოდა ეს პირველი ქრისტიანები? თავდაპირველად, როდესაც მაცხოვარი ამაღლდა ამ სოფლიდან და დაუტოვა თავისი ევქარისტია, თავისი კანონია ზიარების მოციქულებს, თავდაპირველად მოციქულები ჯერ სხვადასხვა სახლებში იკრიბებოდნენ. ხოლმე სახარებაში რო წავიკითხავთ, ნახავთ ხო, რომ მოციქულები სადაც იყვნენ შეკრებილში, შესაძგან 2000, ანუ ეშინოდათ მაშინდელი იმდროინდელი ებრაელებს და იკრიბებოდნენ, რომ ვინმეს დაუშვათ, როგორც ქრისტეს მიმდევრები ესენიც არ დაეხოცათ. და თავდაპირველად საღვთო ევქარისტია ხდებოდა ხოლმე წირვა, ეგრეთ წოდებული, ასე ჩვენ წირვას დაახლოებით, ხდებოდა სხვადასხვა სახლებში, ვინმე სახლში შეიძლება, რომელიმე ქრისტიანის, რომელიმე მათი მიმდევრის მოციქულებს უკვე ვინც გაყვდნენ შემდეგ მაცხოვრის სამღლების შემდეგ. მაგრამ როდესაც უკვე ფაქტიურად პირველი თემები, პირველი თემი, ასე ვთქვათ, ქრისტიანული პირველი თემი დაარსდა და მან წვრთნა დაიწყო სწორედ რომში, რომის იმპერიაში, რომის იმპერიის ცენტრში, რომის იმპერიის გულში, თვითონ ქალაქ რომში, სადაც ისინი იკრიბებოდნენ კატაკომბებში. ეს ისეთი სიტყვა ძალიან ხშირად ეყო იმ დღეს, ზუსტად აკადემიის პირველ კურსს ვუხსნიდი, აი ამ თემაზე ვსაუბრობდით და ვკითხე, როგორ გესმით, რას ნიშნავს კატაკომბები. და მათ ასეთი რაღაც თქვეს, რომ კატაკომბები ეს არის ზოგმა თქვა მიწის ქვეშეთი, ზოგმა თქვა დაკავშირებულია რაღაც საფლავებთან და იკრიბებოდნენ, სადაც საფლავები იყო. ზოგმარა. როდესაც ნახავთ კატაკომბებს, მე მქონდა პატივი, ყოფილიყავი ერთ-ერთ წელს მის მაღალყოლად უსამდელოსობა მეუფე იოანესთან ერთად, გამრეკელთან ერთად მომიწია იტალიის სიწმინდეების მოლოცვა და ვიყავით ერთ-ერთ კალისტოს კატაკომბები, ყველაზე ცნობილი კატაკომბები არის რომში, ქალაქ რომში, იქ მომიწია ყოფნა და ჩემი ყურით ვიდი რა მოვისმენ, თუ რა ნიშნავს კატაკომბა, მეც მეგონა, რომ ეს იყო ქალაქის ქვეშეთი. ამ დროს ქალაქის ქვეშ არაფერი არ ხდება, ეს არის კატაკომბა, პირდაპირ ნიშნავს ქალაქის განაპირას, ანუ ქალაქის გარეთ, ის რაც ხდება ის ადგილის კალისტოს კატაკომბები დღეს რაც არის ტერიტორიულად, ძველ დროში იყო ქალაქის რომის გარეთ, ეს თითქმის ცენტრია, შეიძლება ასე ითქვას, ცენტრთან ძალიან ახლოს არის. იმ ადგილს ყოველ შემთხვევაში ქალაქ გარეთი დღეს აღარ ქვია უკვე. და თავდაპირველად გასწარავ იქ უწევდათ მუშაობა რომაელებს და აღმოაჩინეს, რომ მიწა ეს კედელი, რომელიც იქ იყო, ძალიან ნიოლად ითხრება და გამოთვლის შემდეგ ჰაერი რო ეხება გარკვეული პერიოდის შემდეგ მყარდება, მაღდება და ხდება ესეთი ჩვეულებრივი კედელი, როგორც კლდე.
და გადაწყვიტეს რომ აი მიეცათ აი ამ პატარა ქალაქში შეეგნათ იქ სადაც შეიკრიბებოდნენ და თავდაპირველად იყო ესეთი ნიშნები იყო სხვადასხვა ნიშნები რაც კედელზე იყო გამოხატული სადაც ქრისტიანი რომ შევიდოდა მიხვედრილი იყო თუ სად იკრიბებოდნენ ქრისტიანები ამისაც ყველაზე დიახ სიმბოლო ქრისტიანული სიმბოლოები ყველაზე კარგი საშუალება ამისათვის არის თევზის გამოსახულება თევზს ასევე ისრის ფორმა აქვს რა და თევზი ძვებლოსულად ვიცით კარგად რომ ნიშნა არის იხთის ხო იხთის რაც აბრევიატურაა და იშიფრება ასე იესოს ქრისტოს თეოს იოს სოტერ ანუ ქართულად როგორ ხდება იესო ქრისტე ძეხვთისა მაცხოვარი ან ძეხვთისა ხსნელი შეიძლება თქვა დეკრიბებოდნენ და საერთო სხვადასხვა მსახურებს აღასრულებდნენ თავდაპირველად პირველ ლიტურგიას აღასრულებდნენ ხოლმე მოწამეთა საფლავებზე მოგესწრება თქვენ პირველი სამი საუკუნე ვიდრე მილანის ედიქტამდე და მილანის ედიქტი არის 312 წელი თუ არ ვთქვი ხო თუ 313 წელი აი მილანის ედიქტამდე იცით რომ როგორი დევნა იყო ხან კოლიზეუმში გამოყავდათ ქრისტიანები ხან მაგალითად აი ხო მაგას ვამობხდა საერთოდ ნერონის პერიოდი ყველა ეს საშნელი პერიოდი იყო შეიძლება ითქვას იცით რა 1000 სხვადასხვა წესი იგონებდა რომ ქრისტიანები ეწამებინა ერთ-ერთი იყო მაგალითად ასეთი რომ ფისი რომ აი გუდრონი რაც არის ამაში ეს შემოახვია ტილოები შებოჭა ადამიანები თოკები წავუსვა ეს გუდრონი და როგორც ჩირაღდნები ისე დააგენა ეზოში წავუკიდა მათ ცეცხლი და თვითონ სეირნობდა აი ამ და ერთობოდა და ხალისობდა და ну ცოტა ფსიქიურად ცოტა კი არ ფსიქიურად ვერ იყო გაწონასწორებული ადამიანები რომ და აი ასეთი ადამიანებისგან იმალებოდნენ ხოლმე და უცხო იქ ვერავენ ვერ მოხვდებოდა უცხო იქ ვერავენ ვერ გაბედავდა ვერ გაბედავდა კი არა ვერ მოხვდებოდა ეხა თქვენ რომ ჩაგიყვანათ კატეგორიებში განახლდათ იქ თუ არაკავს გზის მკვლევი ან თუ არ იციეს რა კონკრეტული ნიშანი ნამდვილად ვერ გაიგნებ გზას იქითკენ მიმავალს და აი აქ იკრიბებოდნენ ახდებოდა თავდაპირველი ლიტურგიები პირველი ქრისტიანებისათვის ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენი დღევანდელი გადაცემა ამოიწურა. ჩვენ შევხვდებით ორი კვირის შემდეგ, კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დიდი მადლობა ჩვენს მეგობრებს, რომ დავდეს პატივი და მოვიდნენ ჩვენთან სტუდიაში. კარგად ბრძანდებოდეთ. ერთო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურს და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 57. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551 63 30 00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე. მომავლის საქართველოსთვის.